ერთი პატარა შესწორება უნდა გავაკეთოთ. ძინა ვიდეოში როცა დაიწყეთ საუბარი ამ carbon javel-ს ნაწარმებისთვის სახელების დარქმევაზე, აი ამ კონკრეტულ შემთხვევაში ესტერს თულად სრულად სწორად არ დავარქვით სახელები, იმიტომ რომ რაც დავარქვით აი ეს აცეტატი რომ გვიწერია მაგალითად, რეალურად ეგ შეესაბამება აი ამ ნაზილს. აი ამ ნაზილს, მაგრამ მეთილი რომ არის აქ помаши eg undermuteds 아무튼 신넘둘ოში es es на 1 იქნება сатоцэр jacket доцэр метил метил ацетати ацетати да квемет метил метил этаноати ати а es es პოლომდე არდა გურქმებია სახელი, არდა მიირქმებია, იმიტომ გამოჩერა აქ მეთილიც უნდა ყოფილიყოს. ესე იგი მეტილアცეტატი ანუ მეთილエთანოატი იქნება ეს. კარგი, ახლა მოდი გადავიდეთ შედარებაზე ამ ნაერთების სტაბილურობის. ჩამოვწეროთ მოდი, ჩამოვწეროთ რა ნაერთებიც შეგვხტა, ესე იგი გქონდა აცეტამიდი ესე იგი NH2, ეს არის აცეტამიდი. შემდეგ momentumo იყო methylacetatin, რაც აი ახლა ხან გავარჩიეთ, ესე იგი აქ გვაქვს აქეთს ო, let's see, აშ, sami, ეს არის methylacetatin acetatin. შემდეგ ამას შეوادარებთ, ამას შეوادარებთ acetoanhydrids, ესე იგი აქეთს ო, და ეს უკავშირდება კიდე ერთს, acetylischcups. ესე იგი ეს არის aceto ацетохайдриды да болос болос ацетилхлориды. ან უпросто ასე აცეტილ, ხო, აცეტილхлоრიდი პრინციპში პრინციპში კარგად კარგად ჯდება, ნორმალური საქმეა. ახლა მოდი დავიწყოთ აცეტამიდით. აცეტამიდს თუ დაუკვირდებით, აი აქ გვაქვს азоტი, რომელსაც ვიცით, რომ სამ ბმაშია და ასევე აქვს ერთი თავისუფალი წყვილი ელექტრონების. საკმაოდ მდიდარი არის ელექტრონებით. თან ელექტროუორყოფითი არის ну წყალბადზე მეტად და ამ ამ ნახშირბადზე მეტადაც შეუძლია რომ გადასცეს ხო ნამ ნახშირბადს ერთი ელექტრონი მაინც და მაშინ ეს ნახშირბადი აი ამ მის ელექტრონს მისცემს ამ ჟანგბადს და შესაბამისად მივიღებთ რეზონანსულ სტრუქტურას და ეს რეზონანსული სტრუქტურა რომელსაც ხომ დავხატავ იქნება ასეთი ესეი გვაქვს ჟანგბადი რადგან ელექტრონი გადაეცა ახლა იქნება უარყოფითი მუხტის მქონე და ბმა გაუწყდა, ამიტომ იქნება ერთმაგი ბმა და აქეთ გვექნება NH სამი მაგრამ, რადგან ელექტრონი გადასცანულ რეალურად ბმად გადააქცია, ხო ეს ანუ ბმაში ბმად კი გადააქცია და ბმაში შევიდა ამ ნახშირბადსთან და ამიტომ ახლა აქ გვექნება ორმაგი ბმა და ეს იქნება დადებითი მუხტის მქონე, ანუ ეს გვექნება, რადგან ელექტრონი გასცა დადებითი მუხტის მქონე. და ეს არის რეზონანსული სტრუქტურები ერთმანეთის და არის საკმაოდ mauç stabiluri stabiluri ასე შევაფასოთ შემდეგი მოდის მეთილアცეტატი და აქ გვაქვს ჟანგბადი რომელიც არის ასევე თავისუფალი ელექტრონების ელექტრონული წყილების მქონე და უფრო ელექტროუარყოფითია ვიდრე ვისთანაცაა კავშირში შეუძლია მასაც რომ გადასცეს ერთი ელექტრონი ამ კარბოქსილის карбониლის нахშირбатс და ამას თავის მხრივ შეუძლია რომ აი ამ карбонилиს ჟანგбатს გადასცეს ელექტრონი და ძალიან ბევრი ახსნა მე მგონი არ უნდა იმიტომ რომ თითქმის იგივე სიტუაცია იქნება რაც რაც აცეტილამიდის შემთხვევაში გადა აცეტამიდის შემთხვევაში გქონდა იმიტომ პრინციპში გადმოხატვასავით გამოდის უბრალოდ ერთერთი განსხვავება ის არის რომ აქეთქვა აქვს ნაცლატენაშ3-სა ო და ცეაშ3 და აქვს ისეო ამ ელექტრონების მიმოცვლის გამობმა დამყარებული არის ახალი კარბონილის ჯგუფი ვითარის ეს და ახლა აკვა აქვს დადებითი მომხრე. ახლა როგორ უნდა შევპასოთ რომელი უფრო დად რომელი უფრო სტაბილურია. საქმე ის არის რომ თუ შევხედავთ პერიოდულ ცხრილს, მაშინ ნახავთ რომ азотзе упро электроуварყოფिती არის ჟანგბადი ამიტომ უფრო მეტად უყარს ელექტრონები და მიტაცება ელექტრონების და დატოება თავისთან ამიტომ უფრო ნაკლები შანსია რომ აი ეს მოხდეს ვიდრე азоტის შემთხვევაში შესაბამისად ნაკლებად სტაბილურია ამიტომ მოდი ამას დავარქვათ უბრალოდ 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 სტაბილური სტაბილური ეს საკმაოდ სტაბილურია ეს უბრალოდ სტაბილურია შემდეგ მომოდით ასეტოანჰიდრიდთან და აქაც მსგავსი პროცესი ხდება, ისე ჟანგბადი გვაქვს, აი, გვაქვს ჟანგბადი თავისი აა თავისუფალი ელექტრონებით და შეუძლია რომ მაგალითად გადასცეს აი ამ ნახშირბადს და შემდეგ ამ ნახშირბადმა გადასცეს ზემოთ აი ამ ჟანგბადს და აქედან მივიღებთ აი ასეთ რეზონანსულ სტრუქტურას, ესე იგი, პატარა ჩანახატი გავაკეთოთ მოდი. აი ასე. და მეორე შემთხვევაში შეიძლება პირქით აი აქეთ ან ახშიბაც გადა ახშიბაც გადასწეს და ამანაკეთა ჟანგვც და მაშინ მივიღებთ აი ესეც რეზონანსულ სტრუქტურას აი ასე ანუ საპირისპირო არის ხო მოკლედ ანუ მეორე მეორე ა ჯუგტანაც აკეთებს იგივეს რაც ზოგან პირველ თაკნა და ახლა ამ შემთხვევაში როგორ უნდა მოიქცეთ, როგორ უნდა განსაზღვროთ. ნუ თუ დავკვირდებით თიჩეულის შემთხვევაში, ანუ თიჩეული რომ მოხდეს ცალკეულად უფრო ნაკლებად ნაკლებად ალბათურია ვიდრე აი ახლა რაც ხდება მეთილასエტატის შემთხვევაში. და ამასთან ერთად ამათ უწევთ რომ ამ ჟანგბადთან გაიზიარონ ეს მდგომარეობა, ხო? ანუ და შეიძლება ვიფიქროთ რომ ანუ რადგან მეტი რეზონანსული სტრუქტურა გვაქვს უფრო სტაბილური უნდა იყოს, მაგრამ ამ დროს ტიტეული მათგანი ერთი და იმავე ჟანგბადისგან იღებს ელექტრონს. ანუ ამ შემთხვევაში მხოლოდ ერთი ჟანგბადთან გაქვს საქმე და მაგრამ თვითონაც წარმო ერთი სტრუქტურა ის და აქ ორი შესაძლო პოტენციური რეზონანსული სტრუქტურაა და ორივე ერთი ჟანგბადი აწვდის ელექტრონს. რაც ნიშნავს, რომ როცა ერთ მხარეს მაქვს რეზონანსული სტრუქტურა, მეორე მხარე მეორე მხარე ისე რეაქტიულია და პირიქით. ამიტომ ეს არის ნაკლებად სტაბილური. ესე იგი ეს არის ციკლოდარმინა, კი არა და სტაფილოს ბრადარმინა. ნა اللي باد სტაბილური სტაბილური. Там у нас гоакс ацетилхлорид, რომელიც რომელიც, რომელიცაც არც კი გააჩნია რეზონანსული სტრუქტურა, იმდენად ელექტროუარყოფითი არის хлоრი. ან პრაქტიკულად არც კი გასცემს ელექტრონს და ამიტომ ეს არის ყველაზე, ყველაზე ნაკლებად სტაბილური. სტაბილური. Там целая идея, амис есть его ам ам агрицхuis, а, так вот, რომ давйнахოთ, ну, амат მაგალითზე, давйнахოთ, რა მიმართულებით უფრო მეტი არის ალბათობა იმისა, რომ წავიდეს реакცია. მაგალითად, რომლის შანსი მეტია აცეტილქლორიდიდან მოწავიდე აცეტამინი ნუ აცეტამი ძეთო პირიქით. ნუ აცეტილ ქლორიდიდან რომ წავიდე აცემ აცეტამი ძე უფრო ალბათურია, იმიტომ რომ აცეტილ ქლორიდი არის ნაკლებად სტაბილური. აცეტამი ძე უფრო სტაბილურია, იმიტომ შედარებით მცირე შანსი არის რომ მანდდან მივიღო აცეტილ ქლორიდი. ან თქვათ anhidridiდან ეთერი და ასე შემდეგ. და მომდევნო ვიდეოში კიდევ უკეთ გავარჩიოთ მოდი ეს